ვერ მოგითოკე სადავე, ვერ მოგითოკე აფრები. ახლა შენამდე შორია მეგონა, გული კონდა და თურმე ყინული ქონია. ესეთი მაშინ დავწერე, როცა შენ ჩემგან წახვედი, ჩემს გულის ნაპირს მოწდი და სულ სხვა ნაპირზე წახვედი, წახვედი, წადი, შორს წადი. იქნებ სულ გადამავიწყდა, შენ შეიძლება თუ დაიფეხნი, ჩემიც არ და გავიწეს, მაგრამ რა მოხდა? რა იყო? განა ქვეყანა გაიყო გამოფხიზლებულმა ნეომა, შენზე ფიქრები. დაიღო და დარგინდა ლამაზო, არასდროს ღმერთმა არ მოგწეს. იქნებ ადრე თუ გვიან ინანებ, იქნებ ოდესმე წამოგწეს, რომ სიყვარული არ იცი. სიცივე რატომ ჩაიცი? ერთი კითხვა მაქვს სიცოცხლე, სიცხვილი ხომ არ დაიწვი ჩემ გულში? ვილაპიძე კი ახლა ვიცი, რომ იქ არ ხარ. ლექსოთოტები მიყვარდი, ახლა კი აღარ მიყვარდა.